84 წლის ასაკში მძიმე ავადმყოფობის გამო ბუბა კიკაბიძე გარდაიცვალა. ის იყო ქართველი კინომსახიობის, საესტრადო მომღერალის, სცენარისტი, კინორეჟისორი და არაერთი სიმღერის ავტორი. საერთაშორისო კინოფესტივალზე კარტანახის 70 მიღებული აქვს პრემია მამაკაცის როლის საუკეთესო შესრულებისთვის ფილმში არ დაიდარდო და ასევე სახელმწიფო პრემია ფილმში მიმინო. ის საქართველოს სახალხო არტისტია და არაერთი დამსახურებისთვის მიღებული აქვს ღირსების ვახტანგ გორგასლის მესამე ხარისხისა და სხვა ორდენები. ბუბა კიკაბიძეს აქვს უკრაინის დამსახურებული არტისტის წოდება და ის გასულ წელს უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ პრეზიდენტმა ზელენსკიმ იაროსლავ ბრძენის ორდენითაც დააჯილდოვა. ბუბა კიკაბიძემ არაერთი საქველმოქმედო კონცერტი ჩაატარა პუტინის ომით დაზარალებული უკრაინელი ხალხის დასახმარებლად. აღსანიშნავია, რომ რუსეთში ძალიან დაფასებული არტისტი 2008 წელს რუსეთ საქართველოს ომის შემდეგ ოკუპანტი ქვეყნიდან პროტესტის ნიშნად წამოვიდა და მას შემდეგ ბევრი მიწვევის მიუხედავად იქ აღარ ჩასულა. 2020 წლიდან კი ის არის საქართველოს მეათე მოწვევის პარლამენტის წევრი. ზურა პეტროსიანი შემოგვერთდება ახლა პირდაპირ ეთერში, რომელიც ბუბა კიკაბიძის სახლთან იმყოფება და ის განაგრძობს საუბარს. კეთა ლეგენდარული მსახიობი და საესტრადო მომღერალი ბუბა კიკაბიძე სულ რამდენიმე წუთის წინ გადმოასვენეს მისაცხოვრებელ სახლში აქტაბიძის ქუჩაზე და ახლა ნელა იკრიბებიან მისი ოჯახის წევრები, ნათესავები და მეგობრები, რომელსაც უნდათ რომ მიეგონ პატივი ნამდვილად ლეგენდარულ მსახიობს, ადამიანს, რომელმაც შექმნა ბევრი სახე და ყველასთვის ძალიან საყვარელი ადამიანი იყო, განსაკუთრებით თბილისელებისთვის, თუმცა არა მხოლოდ და დღეს, როდესაც ახსენებენ ვახტანგს, უფრო მეტად კი ბუბა კიკაბიძეს ხშირად ამბობენ და ერთიანად გვესმის ჩვენ სიტყვები ლეგენდარული და ასევე ამასთან გვერდიგვერდ გვესმის ასევე სიტყვები სამაგალითო მოქალაქე და ასევე პატრიოტი და ამით უსვამენ ხას იმ სამოქალაქო პოზიციას და პატრიოტიზმს, რომელიც არაერთხელ გამოიჩინა ვახტანგ კიკაბიძემ ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და განსაკუთრებით ეს ჩანდა მაშინ, როდესაც საქართველოს ყველაზე მეტად უჭირდა და საუბარი არის ძირითადად რუსულ აგრესიაზე. ამას ჩვენ დაუბრუნდებით, რა გახდა გარდაცვალების მიზეზი. ჩვენ ვიცით, რომ ბუბა კიკაბიძე ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ებრძოდა მძიმე სენს და ორი თვის განმავლობაში მისი მდგომარეობა განსაკუთრებით დამძიმდა. ის მკურნალობდა კლინიკა ნიუ ჰოსპიტალში და როგორც ოჯახის წევრები გვეუბნებიან, მიუხედავად მძიმე მდგომარეობისა, ისინი არ ელოდნენ, რომ დღევანდელი დღე ასე შეიძლება დასრულებულიყო, ვინაიდან გუშინ ჰქონდათ მათ ბოლო კომუნიკაცია და ბუბა კიკაბიძე კიკაბიძე კარგად გრძნობდა თავს. დღეს ნიუ ჰოსპიტალში ბუბა კიკაბიძის გარდაცვალება დაადასტურეს და დააფიქსირეს 2 საათზე და მას შემდეგ სულ რამდენიმე წუთის წინ გადმოასვენეს უკვე ლეგენდარული ქართველი მსახიობი აი აქ მისაცხოვრებელ სახლში. არაერთი სახე შექმნა, როგორც თქვით მან, ქართულ კინოში და ასევე იყო ქვეყნის პატრიოტი. განსაკუთრებით 2008 წლის შემდეგ მან დატოვა რუსეთი, სადაც ის ასევე არის ძალიან დაფასებული მსახიობი და მას შემდეგ უკვე აღარაზრუს არ ჩასულა. არ შემი ძლია ვუმღერო ადამიანს, რომელიც მირტყამს, მე კი არ უპასუხობ. მიმაჩნია, რომ ასე სწორია, უხერხული იქნება. როგორ უნდა შევხედო თვალებში ბავშვებსა და შვილიშვილებს, ასე პასუხობდა ის, როდესაც მას ეკითხებოდნენ, თუ რატომ არ ჩადის ის კონცერტებზე არაერთი მოწვევის მიუხედავად მოსკოვში. და კიდევ ერთხელ მან სულ რამდენიმე ხნის წინ გაიმეორა, რომ ის მხოლოდ და მხოლოდ მაშინ შეძლებდა ჩასვლას მოსკოვში, თუ გაიყვანდნენ ტანკებს და დაუბრუნებდნენ ტერიტორიებს, როგორც საქართველოს, ასევე უკრაინასაც. ბოლო პერიოდშიო, მას შემდეგ რაც რუსული აგრესია დაიწყო და ფართომასშტაბიანი ომი უკრაინის ტერიტორიაზე, ბუბა კიკაბიძე რამდენიმე კონცერტი გამართა, იმისთვის რომ მხარი დაეჭირა, საქველმოქმედო კონცერტი მხარი დაეჭირა უკრაინელი ბავშვებისთვის და ზოგადად უკრაინელებისთვის და ის ყოველთვის ძალიან მყარად აფიქსირებდა საკუთარ პოზიციას რუსეთის მიმართ და ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ინტერვიუ არის, როდესაც მან თქვა, რომ ვლადიმერ პუტინი არის სატანა, რომელიც კრემლში ზის და იქედან აკეთებს და მართავს ბოროტებას. გარდა ამისა, როგორც თქვით, ის ნამდვილად ბევრისთვის საყვარელი მსახიობი არის. მისი კინო კარიერა დაიწყო ფილმით შეხვედრა მთაში და ამის შემდეგ ბევრ ფილმში თამაშა, მათ შორის პავლეს როლი ვერისუმლის მელოდიებში, თუმცა ფართო აუდიტორიისთვის ალბათ ყველაზე საყვარელი ფილმი არის გიორგი დანელიას ფილმი მიმინო, სადაც მან ვალიკო მიზანდარის როლი შეასრულა და ამით ფაქტობრივად გახდა ლეგენდა. მოდით მოვისმინოთ, რას ამბობენ ბუბა კიკაბიძის ოჯახის წევრები და მეგობრები, რომლებიც უკვე შეიკრიბნენ მის სახლში. ეცით რა, ნამდვილად აი დღეს ამას ფიქრობდი ზუსტად, იმიტომ რომ ისეთი რეაქცია უკვე და იმდენი ადამიანი რეკავს, მე ყველას ძალიან მადლობელი ვარ ყურადღებისთვის და ხვდები რამდენად უყვარდა ხალხს. ისე კარგად იყო გუშინ, რომ ყველაფერს ვიფიქრებდი, ხო დღეს აი ესეთ ფინალს ნამდვილად არა. უკეთესობისკენ ბევრად წავიდა, მაგრამ მოხდა გულის გაჩერება. ძალიან მიმძიმს ახლა ამაზე საუბარი, იმიტომ რომ
გარდა იმისა, რომ ეპოქალური ადამიანი იყო ბუბა ყველასთვის, მთელი ქვეყნისთვის, მასთან ერთად წავიდა სიმღერა, კინო, ყველაფერი ჩემ ბავშვობაც, იმიტომ რომ მე დაახლოებით 50 წელია ადამიანთან. მე არა როგორც მარტო ვახტანგ კიკაბიძე მუსიკოსი, მსახიობი, არამედ როგორც ჩემი მეგობარი, უახლოესი ადამიანი იყო ჩემი და ძალიან მიმძიმ საუბარი. Ну, მისი როლი, მისი მნიშვნელობა ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი კაცი იყო ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი თბილისისთვის. ესეთი ადამიანი წავიდა, რომელიც შეყვარებული იყო თავის ძერზე, თავის ქვეყანაზე და ბევრს იკეთებს, აკეთებდა. მისი თანხლობით მე მოვიარებს სოფლიო. ყველგან ის იყო ბუბა კიკაბიძე და ყველგან იყო ის ადამიანი, რომელსაც უყვარდა მისი ქვეყანა და მისი ხალხი. ბუბა ასოცირდებოდა ამ ქალაქთან, როგორც ერთ-ერთი კოლორიტი. Ну, ძალიან ძიმე მდგომარეობა იყო ბოლო დღეებში, სამი კვირა ის იმყოფებოდა ნიუ ჰოსპიტალის საავადმყოფოში. დიდი მადლობა მინდა მოუხადო პერსონალს, რომელმაც ყველაფერი გააკეთეს, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოხერხდა მისი ამ ეტაპზე ციტოცხლის შენარჩუნება. გვირეკავენ თითქმის ყველა იმ ქვეყნებიდან, სადაც მისი შემოქმედება იყო ცნობილი. ძალიან ბევრი მისი კოლეგა და არა მარტო კოლეგა, ცნობილი ადამიანი აპირებს ჩამოსვლას. ლეგენდარული ქართული მსახიობის გარდაცვალებას ერთ-ერთი პირველი გამოეხმაურა უკრაინის რადა. წერილში, რომელიც მათ გავრცელეს, წერია, რომ ვახტანგ კიკაბიძე სიტყვითა და საქმით ყველანაირად უჭერდა მხარს უკრაინას და მის ტერიტორიულ მთლიანობას და ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც დაგმო რუსეთის აგრესია უკრაინაში. ასევე ვახტანგ კიკაბიძის გარდაცვალებას გამოეხმაურა საქართველოს მთავრობა და პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. მან ღრმა მწუხარება გამოთქვა მსახიობის გარდაცვალების გამო და მიუსამძიმრა ოჯახის წევრებსა და მეგობრებს. ასევე გამოხმაურება მოყვა უკვე საქართველოს პარლამენტის მხრიდანაც. შალო პაპუაშვილიც ასევე უსამძიმრებს ოჯახის წევრებს. უკრაინიდან ასევე გამოხმაურება გააკეთა უკვე უბრალოდ უკრაინის საელჩო წარმომადგენელმა საქართველოში და ასევე ნიუსამძიმრა ოჯახის წევრებს და აღნიშნა კიდევ ერთხელ ღვაწლი, რომელიც აქვს ვახტანგ კიკაბიძეს უკრაინაში და როგორ უჭერდა მხარს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას და ასევე ვრცელდება წერილები, მათ შორის უკრაინის მაღალჩინოსნების მხრიდანაც. ჯერჯერობით ჩვენთვის არის უცნობი, როდის შედგება სამოქალაქო პანაშვიდი და სადგა იმართება, როგორც ბუბა კიკაბიძის ოჯახის წევრები გვეუბნებიან. ჯერჯერობით განიხილება ორი ლოკაცია, შეიძლება იყოს როგორც ფილარმონია, ასევე ქაშუეთის ტაძარი, თუმცა მას შემდეგ რაც დაზუსტდება ეს ინფორმაცია, უკვე მას შემდეგ გასაჯაროვდება და ასევე როგორც ოჯახის წევრები ვარაუდობენ, ლეგენდარულ ქართულ მსახიობთან დამსნამშვიდობა ალბათ მომდევნო კვირის ხუთშაბათს შედგება.